იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორი თერჯოლის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციასთან ერთად საზოგადოებრივ აქტივს შეხვდა და რაიონში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების მონიტორინგი განახორციელა. შეხვედრაზე მუნიციპალიტეტის სამსახურის უფროსებმა სხვადასხვა სფეროებში არსებული მდგომარეობის ანალიზი წარმოადგინეს და იმერეთის გუბერნატორისგან შესაბამისი რეკომენდაციები მიიღეს. განხილვის მთავარი თემა იყო რაიონში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტებიც. ამ ეტაპზე თერჯოლის მუნიციპალიტეტში კულტურის სახლის რეაბილიტაცია ხორციელდება, სამუშაოებს რეგიონული განვითარება ის ფონდი 150000 ლარით აფინანსებს. განახლებული კულტურის სახლი ფუნქციონირებას რამდენიმე დღეში დაიწყებს მსგავსი ტიპის შეხვედრებს იმერეთის გუბერნატორი ყველა რაიონში გამართა. ადმინისტრაციის სამსახურის უფროსების მიერ ანგარიში ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ასეთი შეხვედრებით დროულად მოხერხდება საზოგადოების ინფორმირება რაიონში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და ასევე ვიმედოვნებთ, რომ თავად საზოგადოების წარმომადგენლები აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ როგორც უშუალო პროცესში, ასევე მათი მხრიდან ვიმედოვნებთ წინადადებების მოწოდებას იმ პრობლემების ორათაღრმავს, რაც რეალურად რაიონში მიმდინარე პერიოდში არსებობს. კონკრეტულად უკვე თერჯოლაში დასრულებული არის ყველა პროექტის სატენდერო წინადადებები უკვე ფაქტობრივად დასრულებულია და უახლოეს ხანში ყველა პროექტზე დაიწყება ფაქტობრივი სამუშაოების ჩატარება. რეგიონალური განვითარების ფონდიდან დაფინანსებულია 9 პროექტი, აქედან 9-ვე პროექტზე მიმდინარეობს სამუშაოები. კულტურის სახლის რეაბილიტაცია პირველი პროექტი, რომელიც დასრულების ფაზაში არის, დანარჩენი 8 პროექტზე დაახლოებით 50% სამუშაოები უკვე შესრულებულია და ვარაუდობთ უახლოეს 1 თვის განმავლობაში აღნიშნული პროექტები დასრულდება. Პროგრამა კორპუსის ფარგლებში მაღალსართულიანი სახლების სადარბაზოების კეთილმოწყობა აქტიურად მიმდინარეობს. მოსახლეობა ადგილობრივი თვითმმართველობის თანადაფინანსებით კორპუსების კეთილმოწყობას ახორციელებს. სადარბაზოებში იცვლება კარფანჯრები, კიბის საფეხურები და იღებება შიდა ფასადი. ამჯერად რეაბილიტაცია ჭავჭავაძის 7 და 11 ნომრებში მიმდინარეობს. ვიცემერმა დღეს სამუშაოები საბინაო სამსახურის თანამშრომლებთან ერთად დაათვალიერა. ყველა ამ ხანაგობების მოწერილობების საფუძველზე ჩვენ მაქსიმალურად ვაკმაყოფილებთ მათ მოთხოვნებს. რაც შეეხება კონკრეტულად სადარბაზოების, ასე რომ ვთქვათ, მოწესრიგების საკითხს, ეს არის ასევე მოსახლეობის წერილობითი მომართვის საფუძველზე დაახლოებით 80-მდე სადარბაზო 400000 ლარის ფარგლებში აგვისტოს ბოლოსთვის იქნება მათი ინტერესებიდან და მათი ასე რომ ვთქვათ, ესკიზური მოთხოვნებიდან გამომდინარე სრულყოფილად შეკეთებული და გალამაზებული. დღეს ჩვენ ვიმყოფებით პროგრამა კორპუსის ერთ-ერთ პროგრამაზე, რომელსაც ჰქვია სადარბაზო ბაზოების კეთილმოწყობის პროგრამა. 400000 ლარით არის დაფინანსებული ქალაქის ბიუჯეტის მიერ ეს პროგრამა. წელს გაკეთდება 76 ამხანაგობე, 76 სადარბაზო გაკეთდება წელს. მართალია ეს პროგრამა მუშაობდა 4 წელია უკვე რომ მიმდინარეობს ამ პროგრამის მუშაობა, მაგრამ წლევანდლამდე იყო თანაფარდობა თანადაფინანსების 20-80-ზე. წელს შევცვალეთ ეს თანადაფინანსება და 10-90-ზე დავიყვანეთ, რადგანაც პროგრამა კორპუსის ფარგლებში ქუთაისში 80-მდე მაღალსართულიანი სახლის სადარბაზოების კეთილმოწყობა იგეგმება. სამუშაოების ღირებულების 90% ადგილობრივი თვითმმართველობა აფინანსებს, მოსახლეობას კი 10%-ის გადახდა უწევს. ხელმისაწვდომიერი ჯერ და მერე მეორე კეთდება, რაც არის გასაკეთებელი, აუცილებელი. ილესება შეთეთრება მიდის. ყველა პირკინის ყარების ჩასმა ხელმისაწვდომია მოსახლეობისთვის და თავისთავად ვახერხებთ, იმიტომ რომ იმხელათან ხას ვერ გადავიხდით 10% ხელმისაწვდომი არის. მაღალსართულიანი სახლების სადარბაზოების კეთილმოწყობისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 400000 ლარია გამოყოფილი, რომლის აქტივისებაც უკვე მიმდინარეობს. სარეაბილიტაციო სამუშაოები აგვისტოს ბოლოს დასრულდება. კლდიაშვილის და ტყიბულის ქუჩების გადაკვეთაზე მოსახლეობას მეორე დღეა სასმელი წყალი არ მიეწოდება. როგორც იქ მაცხოვრებლები განმარტავენ, მათუბანში ცენტრალური მაგისტრალის სარეაბილიტაციო სამუშაოებმა შიდა ქუჩებში წყლის მილების დაზიანება გამოიწვია. მოსახლეობა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიისგან სამუშაოების დროულ დასრულებას და დაზიანებული ქსელის აღდგენას ითხოვს. აქედან ბასეინიდან ჩვენამდე გამოდიოდა ჩვენი საკუთარი ხარჯებით გაკეთებული მილი, რომელსაც ჩვენ ვარემონტებთ, როცა გაფუჭდება. აბსოლუტურად ჩვენი ხარჯით გაკეთებული იყო ყველაფერი. გუშინ იმუშავენ, ტრაქტორმა დააზიანა, მერე მიაყარა ისევე მიწა და დაგვიტოვა ისე. ისე რომ არც გაგვაფრთხილა, რომ წყალი რომ მოვიდოდა, ჩვენ წყალი არ გვექნებოდა. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ ამ სიღრმეში, ჩვენი თუ დაამოვთხაროთ, რომ ჩვენამდე წყალი მოვიდეს და დღეს არც ერთი არ გამოცხადდა აქ.
უნდა მევიდეს ის ვინც საყრეს ეტრუბას კანალის წყალსადენის იგი და ის აღუდგინოს წყალი როგორც არის ქვევით აღდგენილი კლდიაშვილის ქუჩაზე ცენტრალური მაგისტრალის რეაბილიტაციას ტენდერში გამარჯვებული კომპანია კობრა აწარმოებს აღნიშნული მონაკვეთზე სამუშაოების მიმდინარეობისას მილების დაზიანება გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიისთვის ნაცნობია პრობლემებს ტენდერში გამარჯვებული ფირმა დღესვე აღმოფხვრის და მოსახლეობას წყლის მიწოდება აღუდგება საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებული კომპანია კობრა ესპანური კომპანია ახორციელებს სამშენებლო სამუშაოებს ქუთაისში ერთ-ერთი არის კლდიაშვილის ქუჩა სადაც ხდება მილის წყალმომარაგების ქსელის სრული გამოცვლა. Ну, ჩვენთვის ცნობილია, რომ მოხდა მოსახლეობაში დაზიანდა წყალმომარაგების სისტემა, თუმცა ეს უნდა უზრუნველყოს კობრამ და უზრუნველყოს კიდეც, იმიტომ რომ ინფორმაცია გავიგეთ ჩვენს, მაგრამ კვირას გუშინ კობრამ დაიწყო სარეაბილიტაციო სამუშაოები უშუალოდ თვითონ მოსახლეობის, მაგრამ არის გრაფიკი, როდესაც უკვე წყლის მიწოდების დაიწყება წყლის მიწოდება, სამუშაოები შეწყვიტეს, ვერ მოასწრეს, ანუ დასრულება, როდესაც ქსელში წყალია, სამშენებლო სამუშაოები ვერ ხორციელდება, ამის შემდეგ დღესაც გაგრძელდა და დღეს უკვე დასრულდება აი დაზიანებული კერების აღმოფხვრა და მოსახლეობა ჩვეულებრივი რეჟიმით მიეწოდება წყალი. კლდიაშვილისა და ტყიბულის ქუჩების გადაკვეთაზე მაცხოვრებლებს ამორტიზებული გზის პრობლემაც აწუხებს. მოსახლეობა წყლის მილების დროულ მოწესრიგებასთან ერთად გზის საფარის დაგებასაც ითხოვს. ქუთაისის მერია და სოციალურ საკითხთა სამსახური აგრძელებს უფასო სამედიცინო აქციებს სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის. სამდღიანი გამოკვლევები 21-23 და 26 მაისს გაიმართება. მულტიპროფილური საავადმყოფო Medical City-ის კვალიფიციური ექიმები პაციენტებს პორტატული ფიბროსკანის აპარატით ღვიძლის კვლევებს ჩაუტარებენ. პაციენტი ვალდებულია სოციალურ საკითხთა სამსახურში წარმოადგინოს სამედიცინო ფორმა ნომერი 100, რომლის თანახმადაც ის ნამდვილად საჭიროებს აღნიშნული აპარატით გამოკვლევა სამედიცინო აქცია უფასოა და იგი სამ დღეს გაგრძელდება. ჩვენ დავპირდით მოსახლეობას, რომ ასეთი აქციები გაგრძელდებოდა და აგერ არის მეორე აქცია, რომელიცაც აკეთებს მულტიპროფილური საავადმყოფო Medical City, ეს არის ფოთის ქუჩაზე მდებარე, ეს არის ყოფილი ინფექციური საავადმყოფო, რომელიც დაგვპირდა და ვიკეთებს ამას და მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა უთხრა მის ხელმძღვანელობას, ანუ ჩვენთან სამსახურშივე მოვაქვთ პორტატული ფიბროსკანის აპარატი, რომელიც გადაიღებს ღვიძლის ფუნქციას და მის შემოწმებას უზრუნველყოფს. ეს გამოკვლევა ჯდება 110 ლარი, ზოგადად 100 ღირს და რა თქმა უნდა 3 დღის განმავლობაში იქნება და დაჯდება 0 ლარი. ჩვენი ქუთაისის მოსახლეობისთვის 4 შაბათს ახლა პარასკევს და 2 შაბათ დღეს იქნება მომსახურეობის გაწევა. მომსახურეობის გაწევა მოხდება ჩვენთან სოციალურ სამსახურში ნინოშვილის ქუჩა 61-ში და მანამდე გთხოვთ რომ მობრძანდეთ და მოგვიტანონ ფორმა 100, სადაც აღნიშნული იქნება ექიმის მიერ რომ ამ ადამიანს სჭირდება ფიბროსკანით გამოკვლევა. წლების მანძილზე დაგროვილი სოციალურ-ეკონომიკური და ინფრასტრუქტურულ გადაუჭრელეს საკითხებზე მოსახლეობა წინა საარჩევნოდ კანდიდატებთან თამამად საუბრობენ. ავტომშენებლის, ავტოქარხნის, ოლქისა და საფიჩხის ამორჩეულებმა თავიანთი პრობლემები ქართული ოცნების მერობისა და საკრებულოს კანდიდატებს საჯაროდ გამართულ შეხვედრებზე გააცნეს. სკოლასთან ცხოვრობ დახლოს, ბარიერები გვინდა პირველ რიგში. დამცავი ბარიერები მანქანები დარბიან იქ. შეპირებული არიან, შაშანად შეგვიდნენ, დღესაც არ გაუსწორებიათ იგი. მსხვერპლი არ მოხდეს ამე, გადადარბიან და ეგია უბნის მოთხოვნა პირველ რიგში, არის კიდე ორი ანძა არის წაქცევაზე, იგია გამოსაცვლელი. და მე დიდი ხანია ვიცი ამ უბნის პრობლემები და რასაც უხარი აწუხებს თითოეულ მოქალაქეს ჩვენს უბანში. დღეს ჩვენ შეხვედრა ვქონდა ჩვენ შტაბთან, მობრძანდა ბატონი შოთამურგულია. გავეცანით უშუალოდ მოსახლეობის აზრს, სატკივარს, პრობლემებს. ტყუილების დრო დაასრულდა, ჩვენთვის პრიორიტეტი მოქალაქეა. მოსახლეობას პირდებით იმას, რისი გაკეთებაც ნამდვილად შეგვიძლია. განაცხადა ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა შოთა მურღულიამ ამორჩეველთან შეხვედრისას. დღეს ჩვენ შევხვდით საფიჩხის მოსახლეობას და ავტოკარხნის მოსახლეობას. Ну, ავტოკარხანა იცით, რომ ავტომშენებელი და ავტოკარხნის სამაჟორიტარო ოლქებია. Ну, პრობლემები არის პრაქტიკულად იდენტური, ეს არის როგორც გზებთან დაკავშირებული პრობლემები, ასევე ძალიან ბევრი სოციალური პრობლემა არსებობს და რა თქმა უნდა, ჩვენ აბსოლუტურად ყველა ამ პრობლემას ვაანალიზებთ და მაქსიმალურად ჩვენი არჩევის შემდგომ
ჩავსვამთ ამას, რა თქმა უნდა, პროგრამულად და ბიუჯეტის ხარჯზე ვეცდებით, რომ რაც შეიძლება მეტი პრობლემა მოვაგვაროთ. აი, ჩემი გარანტია იქნება ის, რომ ვიქნები მოსახლეობასთან უშუალო კავშირში. იქნება გამომდინარე, რომ აი ის უშუალო პრობლემები, რომელიც აწუხებს დღესდღეობით კიდევ მოსახლეობას, იყოს სწორად მიტანილი ადგილობრივ თვითმმართველობაში, რის შემდეგაც ჩვენ უკვე შეძლოთ კონკრეტული პრობლემის გადაჭრის გზების დასახოს. Ну, დღესდღეობით არის, რა თქმა უნდა, კიდევ ეზოების პრობლემა, არის გადახურვების სხვადასხვა სოციალური საკითხები, მაგრამ ძალა ერთობაშია, ჩვენ ერთობლივად შევძლებთ იმ ახალი გუნდის მოსვლის შემდგომ, იმ ახალი ადგილობრივ თვითმმართველობაში საკრებულოს მოსვლის შემდგომ, რომ ერთიანად გადაწყვეტოთ ეს პრობლემები და მოახერხოთ კონკრეტულ პრობლემას კიდევ ერთხელ უშუალოდ მოსახლეობიდან და საზოგადოებიდან აღებული ინფორმაციების საფუძველზე დავსახოთ კონკრეტული პრობლემის გადაჭრის გზები. ქართული ოცნების კანდიდატები მოქალაქეებთან შეხვედრას აქტიურად განაგზობენ და თავიანთ საარჩევნო პროგრამას მოსახლეობას პირადად გააცნობენ. ქუთაისის არქიტექტურულ განვითარებაზე და ამავე სფეროში არსებული პრობლემების განხილვის მიზნით ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა შოთა მურღულიამ შეხვედრა მხატვრებსა და არქიტექტორებთან გამართა, სადაც ძირითადად ქალაქის სოციალურ-ეკონომიკური და ურბანული განვითარების სტრატეგიული გეგმის შემუშავებაზე ისაუბრეს. ასევე განიხილეს ინიციატივა, რომელსაც შოთა მურღულიას მერობის დროს ჩაეყარა საფუძველი და იგი ობიექტების ელექტრონული აუქციონით გასხვისებას ითვალისწინებს. ქალაქში თქვენ იცით, რომ საკმაოდ ბევრი და კარგი გამოცდილი კვალიფიციური არქიტექტორი, ასევე ხატრების ნაწილი იყო წარმოდგენილი. ჩვენ ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რაც ქალაქში არქიტექტურასთან დაკავშირებითაა და გავაცანი მათ ხედვა, თუ როგორ ჩვენ შეგვიძლია თქვათ ერთად და ამ ადამიანების გამოცდილების გათვალისწინებით მოახდინოთ ქალაქის იერსახის გალამაზება. და ჩვენ შევთანხმდით ზოგადად მიდგომაზე, რომ აუცილებელია, რომ მერიაში არსებობდეს საბჭო, რომელშიც ეს ადამიანები და მათი წარმომადგენლები იქნებიან წარმოდგენილი და ყველა დიდი პროექტი უნდა განხილული იყოს საზოგადო და უნდა იყოს მეტ, რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩართული ამაში და არა კაბინეტურად მოხდეს დიდი პროექტების განხილვა. რომ რაც თქვა, იმას უნდა გააკეთოთ, ჩვენს გუჩში დაუდგებით, რა თქმა უნდა, და ის გემი, რაც ამ ადამიანმა მოგახსენა, თუ განვითარდება ერთად გვერდში დგომით, ქუთაის მართლა ძალიან წარადგება. შესწავლილია ყველა ტერიტორიები, მიწის ქვეშა სიტუაციები შესწავლილია და დაგეგმილია სად რა შეიძლება აშენდეს. ასევე უნდა გაუგოთეს ქუთაისაც. რამოდენიმე წლით. რამოდენიმე საკითხით შეეხო სამხატვრო სფეროსაც. ანუ აქ დაფინანსებები ხდება მერიიდან გამოფენების და ძირითადად ამ საკითხებზე იყო საუბარი. ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა მორიგი შეხვედრა ხანდაზმულებთან გამართა შოთა მურღულიამ პენსიონერებს მართული გუნდის საარჩევნო პროგრამა გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. მოხუცებმა ჯანდაცვის სისტემაში არსებულ ხარვეზებზე და სოციალური პროგრამის მნიშვნელობაზე ისაუბრეს, რათა მედიკამენტები და ექიმის მომსახურება ყველა მათგანისთვის ხელმისაწვდომი გახდეს. მოხუცებს მოგვაქციონ ყურადღება, ჩვენ არ ვყოფნით ჩვენი პენსიები და იმაში მოგვაქციონ, წამალი, ექიმის, უყველაფერი უფრო მეტი დაფასება გვინდა. ჩვენ ძალიან დიდი რთული გზა გვაქვს გავლილი და თქვენს დაბერდები. უწინდელი მთავრობა რაც იყო, ძალიან ბევრი შეცდომები დაუშვეს და ძალიან დიდი დანაშაულები. ჩვენ ვტირით იმ პატიმრებზეც, იმ ახალგაზრდებზეც, რომლებთაც კარგი მომავალი ვერ შეუქმნეს. როგორც მე მითხეს, მათ სურვილი ჰქონდათ, რომ კანდიდატთან, მერობის კანდიდატთან ქონოდათ შეხვედრა. რა თქმა უნდა, გავიარეთ ის საკითხი, მე დავაფიქსირე ჩემი უღმესი პატივისცემა, იმიტომ რომ მე ოჯახშიც ამას მასწავლინენ, რომ ჩვენ ყველაზე დიდი პატივი უნდა ვცეთ ჩვენ ხანდაზმულ ადამიანებს. იმ შესაძლებლობებში, რა შესაძლებლობებიც გააჩნია ზოგადად ხელისუფლებას და ჩვენ, რა თქმა უნდა, მთავრობაში მოსვლის შემდგომ არ მოვატყუებთ ამ ადამიანებს, რა შესაძლებლობას და პროგრამების ადაპტირება შეიძლება მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ბევრი ადამიანი იყოს ჩართული და რა თქმა უნდა სახელმწიფომ ამ ადამიანების ამაგი დააფასოს. ქუთაისი სპორტის სასახლე მკოლე აქვარიანის ხსონისადმი მიზღვლი რესპუბლიკურ ახალგაზრდულ ტურნირს უმასპინძლა ქართულ ჭიდაობაში. შეჯიბრი ტრადიციულია და მასში მონაწილეობას 6 წონით კატეგორიაში საქართველოს ყველა რეგიონის სპორტსმენი იღებდა. შეხვედრას ქართული ჭიდაობის საქართველოს ფედერაციის პრეზიდენტი მკოლე აქვარიანის შთამომავლები და მეგობრები დაესწრნენ. მოგახსენებათ, მკოლე აქვარიანი ეჭვ დაუდებელი ქართველი ფალავანი, რომელმაც ქართული ჭიდაობის ხედვა მადლი მსოფლიო სარბიელზე გაიტანა, ღირსეულ არჩევა ქართული სპორტის ისტორიაში. შემთხვევით არის, რომ ტრადიციად ვაქციეთ მკოლე აქვარიანის ხსონისადმი მიზღვლი ტურნირის ჩატარება. და წელსაც
მოუყარა თავი ქუთაისმა საქართველოს ქალაქებისა და რაიონების ფალავნებს, რომლებიც გაითამაშებენ 6 წელიწად კატეგორიაში მედლებს. გამარჯვებული სპორტსმენები დაჯილდოვდა, მათი მწვრთნელები დაჯილდოვდებიან ფულადი ჯილდოებით და შესაბამისი ხარისხის მედლებითა და თასებით. ძალიან მოხავლეა ვეცრები ამ ტურნირის ყოველთვის. უფრო მასიური სახე მიიღო, რაც ძალიან სასიხარულოა ჩვენთვის, ჩვენი ოჯახისთვის. სპორტის ფედერაციას მოვხდით მადლობას და ქალაქის მერიას, რომ არ ივიწყებს ასეთ ფალავანის სახელს